მოგესალმება წარმენ აბრაცუბიანი სახელობის ძმობისა და დროსტარების თეატრი. დავიდნენ ხა ყველას გაფხილებ თუ ვინმეს რამ ელექტროენერგიის მსგავსი გათიშეთ და თუ გაფუჭებული გაქვ რომ დამთავრდება სპექტაკლი ბოი კასასთან სლავიკა იკითხეთ ძალიან მაგარ ფასში შეგიკითხეთ ძალიან მაგარ ფასში დღეს წარმოგიდგენ ცნობილი ინგლისელი კლასიკოსის უილიამ კარაპეტიანის ყველაფრის საყვარელ პიესას რომჩიკას და ჯულიეტას ეს ამბავი საყვარელ ქალაქში დილიჟანში დაიწყო მონტეკიანების ოჯახი კიდევ ერთხელ გადაეკვეთა კაპულეციანების ოჯახს კარჩი ჯულიეტას მამამ სერიოზული ხარჯი გასწია მთელი ვერონის ავლაბარი იქ იყო მოსული ჩვენმა რომეომ იქ გაიცნო გულის ნაჩდიკი ულამაზესი ჯულიეტა აღჩიკი ბიჭო ეს ხო არ გარბის ეს სიგარეტი ჩემი რამდენს ეწებიო ვა ნახე რა გოგო გაიჩითა დიდი გაიჩნო მოდი აბა ერთი შენი სახელი მესრულე კუკლა ბარი ჩემი სახელი ჯულიეტა ჯულიეტა ვა რა საკაიფო სახელი გახდო ისა რა და გვარიც მითხარი ბარებ შენი რა მიდის ჯულიეტა კობულეტი ჯულიეტა კობულეტი ვა რა კურორტნი გვარი კონი ვამოც ჟირაქვია მე პიესით რომეომ ისე შენ შეგიძლია რომჩიკა დამიძა. ა მომწოს, რომჩიკა გაია, მომწოს. ბიჭო, გაჩირი რაკს პაკა რა და დაასრიალე პაკა თუ. რომჩიკ, შეშვილი ხავს მალა ბიჭსა? არა, ეს ჩემი ძმაკაცია კაცო, რა შვილი. პროსტე ეკონომიური ძმაკაცია რა. ისინი ეკონომიურია, სადაც კიდე დაკეთა დიდი ჩაიდი წაიცა. ბიჭო, შეიძლება შენი ტიტინი, აჰა, აიღე, ჩემი ეს ვინ არის თუ? და შენ რა უნდა კითხო? ჯულიეტა, მამაშის ბლომად მახუთია, ხო? უკვე მაგრათ არის, ვაფშე მაგრათ არის. ესე კი არა, აესია ეხლა. ოღონდ რა? სუფულებში. მოდი ჩემო ძვირფასო, მაშინ თუ მამაშის ბევრი მახუთია აქ, მაშინ ძალიან მიხვარხარ და უთქვენო ციცოცხლე არ შემიძლია. მომჩიკ, ესე მალე უკვე? დაფო, ისე. ერთი სიმღერა მინდა შეგისრულო თქვენის ნებართვით ბიჭო შენ დაში დაუკარი ბიჭო დავაი აბა რომჩი დავაი ეთა песня посвящается дорогому Джульетта из Капулетти ისა არა ის დილიჟანა всем паре воде любовь пришла танцуют все И даже Джульетта მუსიკის სადაგს რა გასაკეთებ ეხლა? რა გინდა? მერკო არ უნდა მოკვდეს ეხლა? მერკო. მერკოს მე არ აკლ, ვინ მერკო თუ? მერკოციოს გვდება ეხლა. მერკოციოს ლორი კაკლავს თუ, მე ჭირის უფალი. ლორი მოდი რა, უნდა იცოცხლო, შენ უნდა იცოცხლო, მოდი ლორი. მოდი მოკალი მერკო, მოკალი, მიდი დროზე რა. დავაი ბისტრო, მერკოციო. დავაი ბისტრო. სიუკაია, თავისუფალი ხარ, დაი. Кая, значит, кая. Да, да, давай, давай. Двери, цукцуны, ра. Иди, цукцуны, чё? Бичу, хуков деби да мокти, ра киде сигарет, и то вина хачина, то. Рак пицца смайт да обкиди, то. Бичу, цута и цукцуны, ихла, бивры и цукцуны. Велам и цукцуны, то рак это шикве. Цукцуны, сам, давай, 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 რაღაც იცოდი ძა რაღაც და როცა მთვარე კრიჟან ღრუბელს ამოეფარა ჯულის რომეო ბალკონიდან ამოეფარა
ჯულიეტა! ჯულიეტა! გადი ბიჭო ის. ჰაჯან! სათა ხარ, გოგო ერთი საათია გეძახიდო. რომჭი, ჭოჭა მარინა მიცრაკა ინივრის მსნილი გააკეთა? რა მაგარია. თუ გინდა შემოგთავაზე. არა, არ მერე სუნი ამია, ისე და დილას ხახვით ჯამედა. არა და ძალიან მაგარია. რა გინდა ბიჭო, ვაფშე წაიღე, წადი, რა ცოტა მაცადე, რა სიხვარული, რამაც იქ ეს ვინ არის? ჯულიეტა. მოგენატრე რომჭიკ. ვა! ხო იცი ხლა მე როგორც დავაკვირდი ჩვენ სიხვარულს, ვაფშე ვერაფერი ვერ დაუდგება. თვალწინა. მოდი რა გავიქცეთ რა აქიდან რა. რომჭიკ ზვინი, მე ვერ გავიქცევი შენთან ერთად. კი, რატო? მე მენისკი მაქვს. ბაჭო, მენისკი გა? და მაშინ მოგითაცებ. ისე ხوار გაგიჟდი რომჭიკ. შენიცით შემშობლემა რამდენი ფული ჩახარე შემში? ზათო რამხელა მუხთამჯამელა მოაკლდება ოჯახს? იგეთ თუ საქმეა. გიჟდები შენზე, ნახე რა ძამოგიღი. ეს რა არის რომჭიკ? ვაფშეთა ვარდის თაიგული მინდოდა მეჩუქნა შეთვის, მარა ბევრი მომთხობეს და პადვალში ვარდის მურაბა ვიფოთა. ეს სამოგიღი. მადლობა რომჭი. ჯულიეტა! ჰა, ბაბი! ვისელა პოლაგები ბანდა? არავის ბაბი, პროსტა გამოვედი ჩემთვის, ჩემთვის რაღაცებს ვამბობ რა. ე, ან შემოდი ან კარი დახურე. თირკმელებში მიბერავს, მე მთელი ღამე ტუალეტში უნდა ვირბინო. ხარაშო ბაბიჯან, მომდივარ, იდუ ბაბი. რომჭი, ისვენი, უნდა წავიდა. გოცინი ჩემო, აბას ბუგა, აბას ბუგა. და ლუბიუ ჩე ფიარო. აბა ياتოშე, ბიჭო, შირაში მიკიკინე, გადი, გადი. ნება მისი გადარიათ ეს შტერია ის ბეცი. ეხლა სცენაზე მოხდება სიხვარულის პიზდეცი. გავმარჯოს. აფთიქა აქ არის? მე აქ არი. შენ რა მითხარ იცი? თავის მოკვლა მინდა და რამე წამალი გაქიგეთი. ვა, თავის მოკვლა? მე ძმაო, აი ეს წამალი ერთი წვეთი საკმარისია იმენ. ერთი წეთი. აი, ხო, ინსტრუქცია გააქვს ამის? ინსტრუქცია რა გინდა? რო გვერდითი მოვლენები ხო არა აქვს რა პაპუჩი ფექსები რო ნახვავი? ა, ევე. აშენ მოიცადე, მოიცადე, აი უკეთეს გაგადან. აი ეს არის მაგარი რა, ვაფშე მაგარი. რა, მომისპე ამას აქვს პაპუჩი ფექსები, გვერდითი რაღაცა. ხო, პაპუჩი ფექსები აქვს, მაგრამ შენ ვერ გაიგებ, დო. რა თუ ვერ გაიგი? ე. ეგრევე ტროპი ხარ, დარი ხარ რა. ა, პრინციპში შეც მართალი ხარ. კაი, ამას ავიღებ, спасибо. მოიცა, დაიღებ კარგი, დო, ევე ფული. ჯერ დავლებ, იქნებ არ მოქმედებ და თუ მოქმედებს მოგიდაფუს, ხო გამწევს გავარდო. ა, კაი, ეგრე ტოკი ბატონ. ე, ბიჭო, წამო რა შეიძლება ვინახა, ძილი სიგარეთ. რომჭი, ხო რა? რომჭი გესმის ჩემი? როგორ არ მესმის? რომჭი, არ გინდა შხამი ვიყიდოთ, დავლიოთ და თავი მოვიკლათ ჩვენი სიყვარულისთვის. დაიცი როგორ? ვაფშე მოვიკლათო? ო, დავაი ბასო ჩორტურა, ეს ნეკტაქში არის ეს, ამიტომიტო ვკვდები რა. ახო, რავი გული გამისწავლე. მოვიკლათ თავი რომჭი. მოვიკლათ უღუნდ. ნახევრამდე დავლიოთ საცამლავი. ნახევრამდე რატო ვითო? გუგუ რაკჭის მეორე სეანსიც ხო გვინდა თუ კიდე ხარ ვიყიდი ლიმონადს? რომჭი, უნდა მოვკვდეთ მაინც ამაში ფულიზე გადავიხადოთ რა, მეუფასო არა? ე, ხარჯი გაწეულია თუ დავაი ბარემ დავლებ რა. კარგი მაშინ. სადაც არის როგორც არის. ვაა, ჯიმი! რომჭი! რომჭი, ეს რა გააკეთეს? შენ მართლა მოიგანე თავი რომჭი? მე ხლა რა უდაქნა? უნდა მიწუწუნო? თან გასვენებაში შავი კაბა უნდა ვიყიდო, აბა თეთრით ხვალ დავიწყებ წუწუს 40-მდე. იქ ყვავილები უნდა ვიყიდო, სასაფლაოზე ყოველ დღე უნდა ვიარო. ეს იცი რამდე ხარჯებთანა დაკავშირებული? მაგას არა ჯობია, მეც მომიკლა თავი. თავი უნდა მომიკლა. აბა.
ვა ხალხო, ხედავ როგორ მოკვდი? აი! ბიჭო! ბიჭო, შერაში! რა გინდა ბიჭო? ეს სიგარეტი შენი არ არის ბიჭო, რა გინდა მაცადე მოკვდე ხოხი და ეს ბინარი ბიჭო. თუ მოკვდი სიგარეტს როგორ მომწე ბიჭო? ბიჭო! სპექტაკლია, მართლა ხო არ ხვდები რა გჭირს თუ? ოთა თუ მართლა არ ხვდები, მომ მე რა სიგარეტი? ბიჭო, შენ ეს შენი ბიჭო, ეს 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 ბი